მექანიზმები არსებობს, ან რჩევები უნდა გავითვალისწინოთ, ვინც ვერ ვერკვევით კიბერუსაფრთხოების საკითხებში. უმჯობესია კონსულტაცია ავიღოთ ლაშა პატარაიასგან, რომელიც ინსტრუქტორ-ანალიტიკოსია კიბერუსაფრთხოების საკითხებში. Სწორედ. გამარჯობა ლაშა. ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდი. შავი პარასკევის წინის თემა კიდევ უფრო მძაფრდება, ვიცით, რომ სწორედ ამ დღესთან დაკავშირებულ სპეციალურ ფასდაკლებებს უცდის არაერთი მომხმარებელი, მათ შორის ონლაინ ვაჭრობისთვის რომ ემზადება და აი რაღაც კარტ ფასად რომ უნდა რომ მოიპოვოს ესა თუ ის სანატრელი, ნივთი, სამოსი, არ აქვს მნიშვნელობა. სწორედ ამ დროს ჩვენ ვაკვირდებით მედია, რომელიც ფხიზლობს ვთქვათ ამ მიმართულებითაც, რომ განსაკუთრებით აქტიურდებიან ხოლმე კიბერთაღლითები. მე დღეს მინდა, რა თქმა უნდა, შენგან მოვისმინოთ კონკრეტული რჩევები. ახლა ხალხსაც უსმენდით, ხო, რომელსაც თურმე აღმოჩნდა, რომ ფიშინგის მსხვერპლი საკმაოდ ბევრია, იმიტომ რომ ვინც გამოკითხეთ, ყველა ასე თუ ისე მაინც ან მეგობარი ყავს, ან თვითონ შემთხვევაზე ყვება, ხო. საკმაოდ ხშირი შემთხვევაა, გამოკითხვა ამას ცხადყოფს და კიბერ ფიშინგის და ზოგადად კიბერთაღლითობის მსხვერპლი შეიძლება გახდეს ნებისმიერი, მათ შორის გამოცდილი ადამიანიც ამ თაღლითობასთან დაკავშირებით. Да, გავრცელებული მითი რომ ეს არის ზოგადად გავრცელებული და ანუ ყველა ხვდება ამ ქსელში და ძალიან ლაითი ეს თქვათ სუბუქი ხასიათის სცენარებია, ეს მითია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რაც ვნახეთ, სხვადასხვა кейსებიდან, როდესაც მოგმართავენ ხოლმე, საკმაოდ დამიზნებულად ხდება თაღლითური ოპერაცია. საკმაოდ კარგად ფლობენ ადგილობრივ სიტუაციას, კარგად არის შესწავლილი ფსიქოლოგიური ელემენტები და მოხმარებლებისთვის ძალიან რთულია ხოლმე უარის თქმა. პირველი მთავარი რაც უნდა ვიცოდეთ არის ის, რომ თუ ეს გამოიყურება საეჭოთ, ესე იგი არის კიდევაც საეჭო. ანუ როდესაც ადამიანებს მიხვდეს მომხმარებელი, ვისაც არ აქვს ხშირი შეხება და ახლა შეიძლება, ნუ სმენია ამის შესახებ, რომ ვიღაცამ შეიძლება გამოგთხოვოს შენი პირადი მონაცემები და მე ისარგებლოს იმით, რომ შევიდეს შენსავე ანგარიშზე და რაც გაბადია, ყველაფერი აგაფრცხნას, ხო? აი, სად არის მახვილი თვალი საჭირო ასეთ დროს? კარგით, პირველი მაგალითად ონლაინ ვაჭრობის დროს მე როცა რაღაცა ნიფთის ამომიხტა და მიმომიდა. დავყოთ მოდი ორ ვარიანტად. ერთი როდესაც რაღაცა სადღაც წავაწყდი და ჩვენ გონია რომ გაგვიმართლა და ისეთი ოფერია რატომღაც რომელსაც უბრალოდ შეუძლებელი უარის თქმა, რაღაცა 99%-იანი დისკაუნტი ან ისეთი აქცია რომელიც ძალიან მომხიბვლელი არის და მეორე როდესაც თქვენ მოგმართავენ. საქართველოში ბოლო პერიოდში რაც ვნახეთ არის როდესაც მიმართავენ ადამიანებს და ერთ-ერთი მთავარი წყაროები ეს არის marketplace-ები, ანუ my market-ი მაგალითად my home-g და იქ სადაც ადამიანები ყიდიან შედარებით უფრო ძვირადღირებულ აქტივებს, იმიტომ რომ პირველ შემთხვევაში შედარებით დაბალ თანხაზეა სქემა, ანუ საუბარი $50,000-ზე და არის ეს უფრო credit card fraud-ი, რომელიც ცალკე კატეგორიაა კიდევ, მაგრამ მეორე შემთხვევაში, რომელიც ბევრად საშიში არის, ეს არის ოდესაც მოხმარებელი მაგალითად ხიდის უძრო ქონებას განათავსებს ვებგვერდზე და ნახეთ პროცესი როგორია, ხო? ანუ ჩოლობრივ რეალობაში ადამიანი ათავსებს განცხადებას, უამრავი კლიენტი ურეკავს, უამრავი ისეთი კითხვა არის, რომელიც მომაბეზრებელი ხდება მისთვის და თითქმის უკვე აი ეს ყველაფერი, რომელიც ნეგატიურად იქცა მისთვისაც გაყიდვის პროცესი, ამ დროს ურეკავს ან წერს ადამიანი, მეტწილად ეს არის ძირითადად WhatsApp-ის საშუალებით ჩდება კომუნიკაცია. ადრე ეს იყო რუსული ნომრებიდან და ეხლა ისწავლეს ჯგუა და შეცვალეს და გადმოდიან საქართველოში მათი მეგობრები, ყიდულობენ სიმბარათებს, მე ეს მიაქვს როუმინგს რთავენ ან ადგილობრივ გადამისამართებას აკეთებენ და კომუნიკაცია შემოდის ადგილობრივი ნომრიდან. მეტწილად ეს არის უცხოენოვანი ადამიანები, ანუ ძირითადად ეს არის ან რუსულად ან ინგლისურ ენაზე, მაგრამ ორივე შემთხვევაში არიან რუსიერონების ადამიანები, რამდენიმე кейსი რაც ჩვენ ვნახეთ. და ძირითადად როგორც ვთქვი Viber-ით და WhatsApp-ს იყენებენ. ყველაზე პოპულარული არის WhatsApp-ი. და ნახეთ, პირველი ოფერი ჩანს ძალიან საინტერესო და თითქმის იდეალური. ანუ ის არ ინტერესდება იმდენად კონდიციით, თქვენი ნივთის ან თქვენი უძრავი ქონების, არ გისვამთ იმ კითხვებს, რაც უკვე მომაბეზრებელია თქვენთვის. პირდაპირ გეუბნებათ, რომ ეს ძალიან მომწონს, როგორც წესი აუცილებლად თაღლითობის მომენტში ფსიქოლოგიური მომენტია ურჯენტულობა. ანუ გიქმნის განცდას, რომ ეს არის სასწრაფო მისთვის. ანუ ძალიან ეჩქარება, მან გადაწყვიტა, ფული ყველაფერი მზად აქვს და უბრალოდ უნდა რომ ეს შესაძლებლობა არ დაკარგოს და ახლავე ეს ყველაფერი გააკეთოს. და შენც ფიქრობ, რომ ეს შანსია, როცა შეიძლება სასწრაფოდ დააკეთოს. ეს არის ის ანკესი ფსიქოლოგიური, რითაც მოხმარებელი პირველად განეწყობა პოზიტიურად ამ ადამიანის მიმართ. მეორე მომენტი ეს არის ის, რომ გთავაზობს ან ავანსის ჩარიცხვას, ან ეგრეთ წოდებული ბეთანხის ჩარიცხვას. როგორც წესი გასვლა დიდ თანხაზე, თუ მაგალითად კონების ღირებულება არის $100,000-$50,000,
ამაზე არ ხდება აქცენტი, აქ ლაპარაკია ბეთს თანხის მიდამოებზე, რაღაც 2000-3000 დოლარი. გიგზავნიან ლინკს, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ან გიგზავნიან, ერთ-ერთი შემთხვევა იყო ჩეკი დააბეჭდეს რეალური Western Union-ის, რო გზავნილი გამოგზავნილია, რეალურად ფული ჩარიცხულია მოხმარების ანგარიშზე და დასტური ყველაფერი არსებობს, უბრალოდ მოხმარებას ეს არ აესახა. გაჩნდა ბუნებრივი ეჭვი მოხმარებისგან, მიმართა და უთხრა, რომ მოდი მაშინ გადავამოწმოთ და აი ამ დროს უკვე ეს უგზავნის ლინკს, რომელიც არის ფიშინგის ყალბი ლინკი, რომელიც გავს ერთ-ერთზე Western Union-ის საიტს, რომელიც ძალიან გარს ადგილობრივი ინტერნეტ ბანკების ინტერფეის და მოხმარებელი იმისთვის, რომ გადაამოწმოს, რომ თანხა რატო არ დაუჭდა, ვიზუალურად იდენტური არ ყველაფერი, შეყავს თავის მონაცემები და ამ დროს ხდება ის, რომ თუ ინტერნეტ ბანკზე არის საუბარი, გადარიცხვას აკეთებს, თუ საკრედიტო ბარათის მონაცემები მოითხოვა, აუცილებლად თანხას ჩამოგაჭრით. რამიტომ ის ყველაფერი, რაც ადრე აქამდე გვისაუბრია, ბევრ სხვადასხვა სცენართან დაკავშირებით, აქტუალურია აქაც. არასოდეს თქვენი ძირითადი თანხა არ შეინახოთ საკრედიტო ბარათზე, რომელსაც იყენებთ ნებისმიერი ინტერნეტ ბანკიდან დაკავშირებით. მინდა ერთი კითხვა, კითხვის გავრცელება მაყურებელს, ხო, ბოდიში, დინო, გავრცელება მაყურებელსთვის, რომელიც ჩვენ ახლა გვისმენს და მაყურებელი და რომელმაც არ იცის ზუსტად როგორ უნდა მოიქცეს და რა ხაფანგში შეიძლება გაებას აღმოჩნდეს ეს ადამიანები. ჩვენ თავადვე გავცემთ ჩვენს რეკვიზიტებს, ისე გვაბავენ მახეში, რომ ჩვენ თვითონ გავებნებით ამ ხაფანგში და შემდეგ ჩვენ თვითონვე ვასახელებთ იგივე იმ კოდებს, იგივე იმ საბანკო ანგარიშებს, ხო ესეა? და ყველაზე ცუდია, ბარათის ნომერს ავხსნათ თან და გავაგრძელოთ შენი კითხვა. ბარათის ნომერს გთხოვს, რომ იქ. კი ბატონო. და ყველაფერს ამას აკეთებს შენ. კოდი, რაც აქვს ბარათს, ვადა, ბარათის მოქმედების. ან რეალურად შენი ხელით აძლევს წვდომას? კი, აძლევს ყველა წვდომას შენს საბანკო ანგარიშებზე, რომელსაც მე ეს მიაქვს. ამ შემთხვევაში რატო გავაკეთე, რომ უნდა გავფრთხილდეს, რომ ყურადღებით იყვნენ ამასთან დაკავშირებით. ესე არ არის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გასცენ თავიანთი მონაცემი, რეკვიზიტები, არავითარ შემთხვევაში. მეორე შემთხვევაში, მეორე სცენარი, ასე ხა ვისაუბრეთ ამიზნებულ თაღლითობაზე, ხო? ეგე დროს ცალსახად ეს უკვე საეჭვოთ, თუ თქვენ ვიღაცა გთხოვთ ბარათის მონაცემებს. ნებისმიერი სახის, მითუმეტეს ივისი კოდს, მაგრამ პირველ შემთხვევაში თქვენ მაინც გიზოთ ბარათის მონაცემებს გამოყენება, თუ სამე რამე საიდზე და აწყდით რეკლამას, რაც არის ძალიან კარგი აქცია, ყველაფერი კარგად გამოიყურება, ყველაფერი ლეგიტიმურს გავს და შეკავთ თქვენი ბილინგის ინფორმაცია. აი ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენი ბარათი იყოს გამიჯნული. ანუ ყოველთვის ურჩევთ მოხმარებლებს, რომ ინტერნეტ ტრანზაქციებისთვის ქონდეთ ცალკე პლასტიკური ბარათი, რომელზეც მაშინ გადარიცხავენ თანხას, როცა ტრანზაქციის მომენტი დადგება და გადარიცხავენ ზუსტად იმდენს, რამდენიც ჭირდებათ. ამ შემთხვევაში ზარალის მაქსიმალური ოდენობა იქნება ის თანხა, რასაც ჩარიცხავთ. თქვენ რა თქმა უნდა ვიზა, მასტერკარდი, სხვადასხვა პროცესინგის ცენტრები ამ თანხას დაგიბრუნებენ თუ დაადასტურებთ, რომ ფროდი იყო, მაგრამ ხშირად მოხმარებლებმა ეს არ იციან, რომ ეს გრძელდება თვეების განმავლობაში. ანუ ისინი უფრო მეტად თავდაჯერებულები არიან, როდესაც სარგებლობენ საბანკო დაზღვევის საშუალებით, ხო, ბარათის. იხდიან ზოგჯერ სოლიდურ თანხას, ბარათი დაზღვეულია, გონიათ, რომ ყველაფერი შეუძლიათ აკეთონ, მაგრამ რეალურად ფაქტის წინაშე, როცა ძალიან დიდ თანხებზია საუბარი, ამას ჭირდება თვეები და ბიუროკრატია, ამიტომ ეს პროცესი გასთვალისწინებს. რომ ბანკმა ანაზღაუროს ეს ზარალი? ხო, იმიტომ რომ დაადასტუროთ. სადაზღვეო პროდუქტი ანაზღაურებს ამ ზარალს, მე ჩემი ხელით რომ ვიღაცას მივეცი. გარკვეული ნორმა და მივეცი შესაძლებლობა, რომ აეღო ჩემი თანხა და წაეღო და გაეთქცა. ახეთ მნიშვნელოვანია მოხმარებლებმა იცოდნენ ისიც, რომ არც ბანკი და არც პოლიცია და არც არავინ არ არის პასუხისგებელი იმაზე, თქვენ როგორ გამოიყენებთ თქვენს მონაცემებს. ბანკმა ერთხელ მოგცათ ეს ყველაფერი, თქვენ ხელში არის თქვენი უსაფრთხოება და ფიზიკურად არ შეუძლია ბანკს თქვენ თვალი გადავნოთ თქვენს სოციმედია მიმოწერას და ვის დაუთმობთ ამ ბარათს, ხო? ისევე როგორც კაფეში თუ სხვა ადამიანს მიაცვლით თქვენს ბარათს. ამიტომ სადღაცას ლიმიტები არსებობს, რა შემთხვევაში შეიძლება დაგიბრუნდეთ ეს თანხა, მაგრამ ამ ლიმიტებში თუ მოხვდებით, მაშინაც კი თქვენ უნდა გაიაროთ გარკვეული ბიუროკრატია, რომელიც დაკავშირებულია საკმაოდ დიდ დროსთან ხშირად. ამის ლაშა, ნახე როგორი კომენტარი შემოგვივიდა. წელს დათო, უძრავ ქონებას ვაქირავთ, უკვე 2 წელიწადია ჩემი პირადი ქონება წელს და აქვე მინიშნება აქვს ესეთ გამოცდილებასთან, რომ ერთ შვენიერ დღეს ვიღაცა მიქირავა ჩემი ბინა და მითხა, რომ მე თანხა გადმოვრიცხე, მაგრამ ეს თანხა რომ თქვენს ანგარიშზე აისახოს, საჭიროა ამ ბმულზე მიუთითოთო თქვენი პირადი ინფორმაცია, ანუ ბანკის ბარათის ნომერი, ზუსტად, ხო, ზუსტ ტიპიური შემთხვევაა.
და შევწდი მაშინ, როდესაც ამომივიდა ბმულზე ცისფერი გამოსახულება, რომელიც ძალიან გავდა TBC ბანკის ვიზუალს და მანდ მოვტყუდი. თურმე უნდა ჩამეხედა მისამართ სადაც წერენ იმ ველშიო. ანუ რა შეიძლება იქ ეწეროს, რომ მაგალითად არ ვიცი რაღაცა, ჩემი TBC ბანკი, ანუ რაღაცა. რას ცდილობენ კრიმინალები და რა გამოსდით ძალიან კარგად. ანუ შეცვლილია სახელი, მაგრამ ბანკის სახელწოდება ნებისმიერი გვერდის. დაწყებული TBC და დამთავრებული ამერიკის Chase ბანკითან City ბანკით ყველაფრის კოპირება შესაძლებელია. ანუ ვიზუალურად რამოდენიმე წუთის ამბავი ან ყველაფრის დუბლირება. სადღაცას ეს უნდა აიტვირთოს და ეს ვერ იქნება რა თქმა უნდა TBC-ს ან რეალურად Chase ბანკის ოფიციალური გვერდი, ხო? ამიტომ ისინი ქმნიან დროებით მისამართს, რომელიც შეიძლება იყოს მაგალითად TBC Bank წერტილი, temporary URL წერტილი IO მაგალითად ესეთი მისამართი შეიძლება იყოს. სადღაცას TBC ფიგურირებს და მოხმარებელი ამას ერთი გაკვრით ხედავს და აღარ უნდადება. კი, ამიტომ გამარწმუნებელია. ასევე ჰაკერებმა ისწავლეს ის, რომ იღებენ SSL სერტიფიკატს, რაც ადრე ხშირად რჩევა იყო ხოლმე მათ შორის ოფიციალურ სტრუქტურებიდანაც, რომ როდესაც შედიხარ საიტზე, დარწმუნდით, რომ ბოქლომი ჩანს და შიფრაცია ჩართულია. ეს დღეს აღარ არის პრობლემა ჰაკერებისთვის, ჩართულია ხოლმე როგორც წესი, მაგრამ ფინანსური ტრანზაქციებისთვის არსებობს ეგრეთ წოდებული green bar, ანუ შედარებით დიდი მწვანე სტატუს ბარი ჩნდება, როდესაც მისამართს კრებთ და ეს ადასტურებს, რომ ფინანსური ინსტიტუტი არის შესწავლილია და დაცულია მასთან ტრანზაქციები. მისამართი და ეს მწვანე სტატუს ბარი, რომელიც ჩნდება, თუ თქვენ ახლა შეხვალთ ვინც ამას უყურებს, TBC-ს ან ნებისმიერ ინტერნეტ ბანკის საიტზე, ნახავთ, რომ ესეთი მისამართის ველი განსხვავდება დანარჩენი საიტებისგან. პირველი, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. ხო, ეხლა იცი რა მაინტერესებს? აი ჩვენ ხო სახელმწიფო სამსახურიც გვაქვს, კიბერუსაფრთხოების თქვა. აი რა ვიცით ამ სამსახურის შესახებ თქვა? ესეთი ტიპის სქემების საპირწონეთ, აი რაიმე ბრძოლაში არიან ამ თაღლითებთან? თუ ეს თაღლითები იმდენად მოქნილები ხდებიან, რომ ნებისმიერ ბარიერს, ნებისმიერ რაღაცა წინაღობას, რაც შეიძლება ასე დროს სპეციალურად მათთვის იყოს შექმნილი, ახალი სქემებით უპირისპირდებიან. ახეთ რესურსი, რომელიც ჩვენ გვაქვს, საკმაოდ ლიმიტირებულია კიბერუსაფრთხოების ბრძოლის და ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს გამოწვევად რჩება. ანუ ის ხალხი, ვინც იძიებს დანაშაულს და მუშაობს და რეაგირებს, ბევრად ცოტა არის ვიდრე დანაშაულების რაოდენობა, იმიტომ რომ მოსახლეობაში ცნობიერების ძალიან დაბალი დონეა. ხალხი მიმართავს სოციალური ქსელების გატეხვაზე, მიმართავს ბულინგის შემთხვევაზე, შანტაჟზე, მუქარაზე, პირადი ცხოვრების საკითხებზე და პლუს ტრანზაქციებთან დაკავშირებულ თაღლითებებს, რომელიც ძალიან ბევრია, ფიზიკურად ვერ ეყოფა ეს რაოდენობა. შესაბამისად აქ თავარი ალბათ რაც უნდა გაკეთდეს სახელმწიფო მხრიდან არის არა მარტო ტექნიკური ნიუანსები, არამედ ის, რომ მოსახლეობაში გაზარდონ ცნობიერების დონე. და მეორე ფაქტორი ეს არის ის, რომ ეს დანაშაულები, რომელზეც ხო საუბრობთ, მათ შორის თქვენი კომენტარი რაც იყო სოციალურ ქსელში, დაკავშირებული არის ორგანიზებულ ჯგუფებთან. საკმაოდ კარგად მუშაობენ, ძალიან კარგად იციან ადგილობრივი სიტუაცია, შესწავლილი ყავთ მოხმარებლები წინასწარ, კარგად არის დამუშავებული ყველა სცენარი, მაგრამ არიან არარეზიდენტები, ანუ სხვა ქვეყნის მოქალაქეები არიან. ძირითადად ლოკაციაც არის საზღვარგარეთ და აქედან იქ მათი ასე რაიმე გავლენის მოხდენა ძალიან რთულია, მაგრამ ესე შესაძლებელი არის. ანუ ხო, მინდოდა მეკითხა, რომ თუ რამე საშუალებები არის იმისა, რომ აი ეს ყველაფერი აღმოვაჩინოთ, აღმოფხვრათ. ნუ ძირითადად ტერიტორია გავაუქმოთ, ამიტომ ეს ჩვენ პრობლემას გვიქმნის ახან ჩვენ ქვეყანაში. ძირითადი ტერიტორია კიბერ დანაშაულის ჩვენს რეგიონში, ძირითადი წყარო არის რუსეთის ფედერაცია, რომელიც საკმაოდ ტოლერანტული არის აკერების მიმართ და შესაბამისად ხშირ შემთხვევაში ისინი თავად უძღობენ ხელს ამ რესურსს. არსებობს ძალიან კარგი კოოპერაცია FSB-ს და ჰაკერებს შორის, ამიტომ ეს სპეცსამსახურული თემაც არის და უფრო გლობალურ და უფრო ტექნიკურ ღონისძიებას მოითხოვს. ლაშა, ასევე ხა თუ შეიძლება მაყურებელს აუხსნათ ერთი რამე, ნახე ესეთი კომენტარი შემოვიდა და მინდა ძალიან რომ გავახმოვანო. მე გონა რომ ყიდულობდი Adidas-ის ბოტას, მე ვარ ფიშინგის ნამდვილი მსხვერპლი, ბოლოს აღმოვაჩინე რომ შეთავაზება, რომელიც სწორედ შაშან შავი პარასკევის ფარგლებში ამომიხტა, არისო Adidas-ის გვერდიდან, ანუ სხვა გვერდზე აღმოჩნდა, რამდენად მნიშვნელოვანია რომ დარწმუნდა ესე დროს ვთქვათ, ხო, რომელი გვერდიდან ყიდულობ ნივთს. მარკეტინგი დღეს მოიცავს იმას, რომ შეიძლება არა მარტო Adidas-დან იყიდო, არამედ რიტეილერი იყოს, გადამყიდველი იყოს, პარტნიორი იყოს. ამიტომ ის რა სხვა საიზია, სასახარ მაგას არ ნიშნავს, მაგრამ ნებისმიერ საიზია, სადაც marketplace-ი არის და არის განთავსებული პროდუქცია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევისწავლოთ მისი რეპუტაცია.
რივიუები ძალიან კარგი წყაროა მაგისთვის და თავად კომპანიის შესახებ რაღაცები რომ დავსერჩოთ, თუ პირველად ეძებთ რაღაც ესეც და პირველად წააწყდით საიტს, რომელიც აქამდე არაძროს ხსმენიათ, რა თქმა უნდა, ცოტა უნდა შევისწავლოთ რეპუტაციის შესახებ, ნახოთ სოციალური ქსელი აქვს თუ არა, რამდენი ფოლოვერი ყავს, რამდენად აუთენტური ხალხი არიან ესენი, ასევე სოციმედიაში ცალკე არის ინსტრუმენტები იმისა, რომ გადაამოწმოთ ეს გვერდი რეალურია და ხო არ არის ახალშეცვლილი მაგალითად. ძალიან ხშირად არის პრაქტიკა, რომ ყიდულობა ერთ გვერდს, რომელიც იყო მაგალითად წერილების საზოგადოებისთვის, ქონდა 100,000 ლაიკი, შემდეგ ვიღაცამ ეს გაყიდა სოციმედიაში და ჰაკერებმა შეიძინეს ეს ფეიკ ბრენდირებისთვის და შეუცვალეს სახელი და არქვეს რაღაც პირობითად XXX shop რაღაცა, რომელსაც ასევე აწიეს ფიშინგ საიტი, ანუ საკმაოდ ორგანიზებული და ხშირად საკმაოდ დიდი დროცი ხარჯება ამისთვის, რომ მსგავსი ოპერაცია განხორციელდეს, იმიტომ რომ ძალიან შემოსავლიანი ბიზნესი არის ეს კრიმინალის დარგი. შესაბამისად, ხშირად არ ხდება ამის რო ადეკვატური შეფასება. კეთევანი წერს ნახეთ, მეც რამდენიმე წელია ჩემს მეორე ბინას ვაქირავებ, ახლა გისმენთ და უფრო შევშინდი. ანუ აღმოჩნდა, რომ უძრავი ქონებით ვინც ვაჭრობთ, იმათ უფრო ხშირად გვესხმიან თავსო. შეგვიძლია გამოვკვეთოთ რაღაც ტენდენციები. ნახეთ, კი, ცალსახად არის ჩვენთან ძირითადი წყარო, ყველაზე ასე ვთქვათ, მიმზიდველი არის marketplace-ები, my market, my home, my auto და ასე შემდეგ. ყველგან სადაც მოხმარებელი არის დაინტერესებული ფინანსური ტრანზაქციით. მათ შორის სოციალური ქსელები. ამიტომ ახლა უნდა შევშიდოთ პირიქით, ამოცანა არის ის, რომ ვისწავლოთ ეს ძირითადი ინდიკატორები. პირველი, არ შეგყვოს არანაირი ჩვენ საბანკო მონაცემები არსად. თუ ჩვენ გსურს რაიმე გადავამოწმოთ ტრანზაქცია, აისახა თუ არა, შეგიძლია თავად ყოველგვარი ლინკის გახსნის გარეშე თქვენ თვითონ შეხვიდეთ mobile bank-ით ან internet bank-ით, ისე როგორც შედიოდით აქამდე და არა ვინმეს მიერ გადმოგზავნილი ლინკით. მეორე, არ შეგყვოთ არსად თქვენი პლასტიკური ბარათის მონაცემები და მითუმეტესი ვისი კოდი. მესამე, თუ ეს გამოიყურება საეჭვოდ, ეს არის კიდევაც საეჭვო. მეოთხე, შეეცადეთ, რომ ქონდეთ ინტერაქცია, თუ ადამიანი არ გპასუხა. ნახეთ, თუ მოხმარებელი რეკავს, უნდა მას შეძენა ბინის. ძალიან ლოგიკური არის და თუ თქვენ შეგეხმართ ეჭვი. პირველი, რაც გადაამოწმოთ, არის კომუნიკაცია. როგორც წესი, 99% შემთხვევაში ეს კრიმინალები თქვენ არ გიპასუხებენ ტელეფონზე. მოიფიქრებენ უამრავ მიზეზს, რომ ეხლა საჭესთან არიან, რომ ეხლა შეხვედრაზე არიან და ყველანაირად აარიდებენ თავს. უძრავი ქონების შემთხვევაში შეგვიძლია გირჩეთ უფრო მეტიც, რომ თქვენ დაურეკოთ ვიდეოზარით, შესთავაზოთ, რომ ანახოთ თქვენი ასე ვთქვათ ქონება და მეორე მხარეს ვიდეოზარს ჩართავს თუ არა, ესეც საინტერესო იქნება. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სატელეფონო კომუნიკაციის QR-ს გეტყვიან და ეს კი რომ თავარი თქვენთვის ეჭვი საფუძველი. რა უნდა გააკეთოთ ამ დროს? ნუ რომ მიმართოთ, დიდათ ამას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, რაც არ უნდა თქვენ ეს საქმეები და არეგისტრიროთ პოლიციაში, დიდათ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი სქემა და არის ქვეყნის გარედან შეტევა. ამას ვერაფერი არ მოყვება განსაკუთრებული ჯერჯერობით და მეორე, უბრალოდ კომუნიკაცია არ უნდა გქონდეთ. ჩვენ ახლა ძალიან მალე გავაკეთებთ ერთიან მონაცემთა ბაზას, რათა შეგეძლებათ რომ დაარეგისტრიროთ მსგავსი შემთხვევები და იქაც შეძლებთ ამოიძიოთ, ასე ვთქვათ, ესეთი ნომრები, საიტები, სადაც რომლებიც დაკავშირებული არიან თაღლითებთან და ამით შევესწროთ საზოგადოებას დავეხმაროთ, მაგრამ ნებისმიერი სხვა კომუნიკაცია მასთან გაგრძელება, ამ ყველაფერს აზრი არ აქვს. თავარია ჩაიხსნათ და არანაირი ლინკი არ გახსნათ, რაც მოგაცდით. ნახე, ბოლო კითხვა და მოკლე პასუხის დრო გვაქვს, ლაშა გვეკითხებიან. რატომ არ შეიძლება ასეთ დროს დამიცვას ჩემმა ბანკმაო? როგორც უკვე აღნიშნე, ნახეთ, ბანკი თქვენთან ამთავრებს პასუხისგებლობის ნაწილს, რასაც ის მოხსენს ბარათს მონაცემებს რეგისტრაციისთვის, ავტორიზაციისთვის ინტერნეტ ბანკში. ანუ ნახეთ, თქვენ აიღეთ ბარათი, რომელზეც გაქვთ თანხა და გავანებოთ თავი ინტერნეტ სივრცეს, სხვა ადამიანს მიეცეთ ეს პლასტიკური ბარათი, ბროდ ათხოვეთ ხელში. ის რას გააკეთებს უკვე, ამას ხო ბანკი ვეღარ გააკონტროლებს. იგივეა სოციმედიაშიც, იგივეა ინტერნეტ კომუნიკაციაში. ანუ ბანკის პასუხისგებლობა მთავრდება, მაგრამ ის ვერ დაგიცავთ იმისგან, რომ თქვენ ვიღაცას პაროლი არ მისცეთ. შეიძლება აქ იდაოთ იმაზე, რომ თქვენ არც მიგიციათ პაროლი და უბრალოდ ლინკი გახსენით, მაგრამ როცა ეს რჩევები იცით, უკვე თქვენი პასუხისგებლობაა, რომ ეს ლინკები არ გახსნათ. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მაინც ფიქრობ, რომ სწორედ შავი პარასკევის წინ ონლაინ სავაჭროთ რომ ძალიან გაცხოველებულია ინტერესი და ყველა ელოდება რაღაც ფასდაკლებებს. ამ დროს კიდე უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩვენი პლატფორმიდან კიბერჰიგიენაზე საუბარი და ცნობიერების ამაღლების კუთხით შენი პასუხები იყო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ დღეს ჩემი აზრით ეს ინსტრუქტორ-ანალიტიკოსი კიბერუსაფრთხოების საკითხებში. ლაშა, პატარაია გვსტუმრობ და ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.